ერთ-ერთი პირველი, ვინც სოციალურ ქსელში გიორგი ჩახუნაშვილის დაკავებას გამოეხმაურა, ეს გახლდათ ამირან გამყრელიძე, დაავადებათა კონტროლის ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი. ჩემი სოლიდარობა და მხარდაჭერა გიორგი ჩახუნაშვილსა და მის ოჯახს. ის სოლიდარობას უცხადებს და ამბობს, რომ ის საქართველოს სამედიცინო საზოგადოების გამორჩეული წევრია. არ შეიძლება მოსახლეობასა და სამედიცინო საზოგადოებასთან ამ ფორმით ურთიერთობა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მეტ ჩიხში შეიყვანს ქვეყანას. გამოსავალი მხოლოდ ერთია, თუ გვინდა სწორი გზით წავიდეთ, ურთიერთდათმობა, კონსენსუსი და შეთანხმება უპირველეს ყოვლისა ქვეყნის საკეთილდღეოდ და ამ ნაბიჯს ყოველთვის უფრო ძლიერი დგავს და ასეთი დღეს სახელმწიფოა. ვიმეორებ, რაც ბევრჯერ მithქვამს, უკან დახევა არ არის ყოველთვის სისუსტის ნიშანი. პირიქით, ხშირად ის მეტი სიბრძნის და სტრატეგიული ხედვის საწინდარია. ამიტომ გთხოვთ ქვეყანაში გადაწყვეტილების მიმღებებს, თავი შევიკავოთ სიტუაციის მეტი ესკალაციისგან და ერთად მოვნახოთ ამ ჩიხიდან გამოსავალი. ის ყოველთვის არსებობს. ასევე ინფექციონისტი მაია ბუწაშვილიც ეხმაურება ამ ამბავს და სოლიდარობას უცხადებს გიორგი ჩახუნაშვილს და წერს სოციალურ ქსელში, თუ რა წვლილი შეიტანა გოგი ჩახუნაშვილმა ქართულ მედიცინაში და აქვეყნებს პოსტს Facebook-ზე. ასევე პედიატრი თეიმურაზ მიქელაძეც მხარდაჭერას უცხადებს გოგი ჩახუნაშვილს, მას სოციალურ ქსელში არ დაუწერია პოსტი, თუმცა გამოცემა ნეტგაზეთთან ინტერვიუში განაცხადა, რომ გოგი ჩახუნაშვილი ჩემი მასწავლებელია. ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი გაირკვევა. თუ საჭირო გახდება, მე როგორც ექიმი თავდებში ჩავუდგები. მე შეგახსენებთ, რომ თეიმურაზ მიქელაძე 2024 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ გახსნილ ქართული ოცნების მხარდამჭერთა კლუბს ხელმძღვანელობდა. გასტროენტეროლოგი ასევე ჯაბა ზარქუაც სოციალურ ქსელში ეხმაურება ამ ამბავს, ის წერს, შეუძლებელია 72 წლის ექიმს ჰქონდეს ასეთი დანაშაული ჩადენილი, რომელიც ასეთ სპეცოპერაციას საჭიროებს. სოლიდარობა გიორგი ჩახუნაშვილს. კლერმონ-ფერანის ენდოსკოპიური ქირურგიის სასწავლო ცენტრის ხელმძღვანელი რევაზ ბოჭორიშვილი სოციალურ ქსელში ეხმაურება ამ ამბავს და წერს, ცივილიზირებული დემოკრატიული ქვეყნების ისტორიას არ ახსოვს ექიმები დაეპატიმრებინოთ. ბორკილებდადებული გაეტაცოთ საკუთარი ბინიდან, ღამით. პოლიტიკური შეხედულებებისა და აქტიური სამოქალაქო პოზიციის გამო. ავტორიტარული და დიქტატორული რეჟიმების პირობებში კი ეს ჩვეულებრივი მოვლენაა. თუნდაც სესერეკეს ისტორია გავიხსენოთ. ჩემი სრული მხარდაჭერა და სოლიდარობა უწესიერეს ადამიანს, უანგარო პროფესიონალს, სამაგალითო მოქალაქესა და პატრიოტს, ბატონ გიორგი ჩახუნაშვილს, წერს რევაზ ბოჭორიშვილი თავის სოციალურ ქსელში. დღეს ექიმი პედიატრის დაკავების ამბავს ასევე მმართველი პარტიის წარმომადგენლები გამოეხმაურნენ და ისინი ამბობენ, რომ ნებისმიერი პროფესიის წარმომადგენელმა უნდა აგოს პასუხი თავის დანაშაულზე. ამ შეფასებებს ჩვენ მოგვიანებით უფრო დეტალურად გამოშვებაში შემოგთავაზებთ. პედიატრი ამ მომენტისთვის ზაჰესის წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფება. პროკურატურამ რამდენიმე წუთის წინ მას ბრალი წარუდგინა და 6 წლამდე ციხე ემუქრება.